საშვილოსნოს ყელის კიბოს სკრინინგის მნიშვნელობა და ამ პროგრამის გაუმჯობესების გზები, ამ საკითხზე დაავადებათა კონტროლის ცენტრში სემინარი გაიმართა. საერთაშორისო ექსპერტებმა ამ მიმართულებით მსოფლიოში არსებული მეთოდოები წარმოადგინეს. შეხვედრას ჯანდაცვის სამინისტროს და სკრინინგის სახელმწიფო პროგრამაში ჩართული სამედიცინო დაწესებულებების წარმომადგენლები დაესწრნენ. მხარეებმა სკრინინგის დაცვის და განხორციელების ეტაპები, პროგრამის ხარისხის ამაღლების და მოსახლეობის მეტი ჩართულობის გზები განიხილეს. ჩვენ მხარდაჭერა რამოდენიმე მიმართულებით ხორციელდება. ერთ-ერთი მიმართულება გახლავთ პარტნიორობა ევროპის წამყვან დაწესებულებებთან, წამყვან ექსპერტებთან, რათა სკრინინგის პროგრამაში. პროგრამა სპეციალურად იქნა შექმნილი საქართველოსთვის და ემყარება იმ საჭიროებებს, რაც გამოვლენილი იქნა მიუხედავად წარმატებისა, ფიქსირდება სკრინინგის პროგრამების მიმდინარეობისას, დღემდე სამწუხაროდ მოსახლეობის მოცვა სკრინინგის პროგრამებით არის დაბალი, 3-დან 4%-მდე მხოლოდ ქალბატონების მიმართამედენ იყენებენ სახელმწიფო პროგრამით მოწვევის და დღეს გაეროს მოსახლეობის ფონდთან და სკრინინგის მართვის ევროპული სკოლის ექსპერტებთან ერთად განვიხილავთ სწორედ იმ სტრატეგიებს და მიმართულებებს,.